გამარჯობა ხალხო. მოგესალმებით ყველას. მოკლედ, დღეს მინდა ვისაუბროთ რაღაცაზე რა. სუპერ სკინის ერთ-ერთი ესეთი ეპიზოდი ქონდა. ღირს თუ არა დღეს მოტოციკლების ყიდვა. და იმ პერიოდში ესეთი რეალობა არ ქონდა ჩვენ, რომ ესე ვთქვათ, მოტოციკლზე გიწევდა მხოლოდ რაღაც ქარხნული დეტალების დაყენება. და ვიფიქრე, რომ საინტერესო იქნებოდა ამაზე დღეს ჩემი აზრი მეც დამეფიქსირებინა და ჩამეწერა და მეთქვა რა. მოკლედ მე ესე უყურებ ყოველ შემთხვევაში კრუიზერების შემთხვევაში ეს მოტოციკლები არის შექმნილი იმისთვის, რომ შენ ყიდვის შემდეგ დააყენო იმდენი aftermarket ნაწილი, ну რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს ლეგალური და ესე ვთქვათ street legal რაც არის ისინი, ანუ რაც ტრეკისთვის არის განკუთვნილი და რაც ნუ არ არის ახლა ესე ვთქვათ ქუჩებში მოხმარებისთვის განკუთვნილი, იმაზე არ მაქვს საუბარი. რომ დააყენო ეს ბევრი aftermarket დეტალი და რაც შეიძლება შენი ინდივიდუალიზმი ამ მოტოციკლეთში გამოხატო რა. ჩემთან ეხა ეს ჩემთან რა Black Bells-ში ეს ჩვენი კლუბი რაც არის ესე ვთქვათ იმდენი ადამიანია ეხა რომ ძირითადად ერთმანეთს ვცნობთ მოტოციკლებით რა. ანუ შეიძლება ადამიანის სახელი და გვარი არ იცოდე, მაგრამ იცოდე ის მოტოციკლეტი ვისია. აი ესეც უკვე მარტივი მაგალითია იმისა, რომ ეს მოტოები და არა მარტო ეს მოტოები, ყველა მოტოციკლეტი არის შექმნილი იმისთვის, რომ ადამიანმა გამოხატოს თავის თავი. თავის თავზე მოირგოს, ეს იქნება საჭე, ეს იქნება დისკები, ეს იქნება გამშვები, ნებისმიერი რამ. ადრეც მაქვს ნათქვამი ამ გამშვებებზე და მგონია, რომ რა ვიცი, დღემდე მაგ პოზიციაზე ვრჩები რა, რომ ვიღაცა ადამიანების გამო ჩვენ ყველანი ვიხარშებით ერთ ქვაბში. ანუ ვიღაცა ერთი ადამიანი ის იქნება პატარა ბავშვი თუ შეგნებული დიდი ადამიანი და ის შეგნებულად აკეთებს ამას, რომ რაღაცა არ ვიცი, განეიტრალებულზე ძრავს, რა ვიცი, ხეთქავს შუაზე. აი ესეთი ადამიანების გამო მე საბოლოო ჯამში ყველანი ესე უაზროდ ვიშლებით ჩემი აზრით და თან არ არის რაღაცა ის როგორ თქვა ანუ ყველა ტრუბა გეყენება გუხეშად მილი თუ ეს რაღაცა ბრენდული გამშვებები რომელიც იდეაში ყველა ქვეყანაში დაშვებულია ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა და ეს არის ძალიან ცუდი იმიტომ რომ მე თუ ეხა სიტყვაზე ვიყიდე მოტოციკლები და ამას მოყვა ვიღაცა ადამიანმა ამაში გადაიხადა $1000 და ანუ მართლა 1 და $2000 არის, იმიტომ რომ ერთი გამშვები არ არის მხოლოდ ამას მე თავის სამაგრები ჭირდება, ამას ჭირდება მე კომპიუტერის მორგება ამაზე რომ ესეთი გამშვები დააყენე და შენ საუხსნა მოტოციკლეთს, ამას ჭირდება სპეციალური შემშვები, ანუ ჰაერის ფილტრის მთელი რაღაც სისტემების შეცვლა, მოკლედ იაფი არ არის. და საკმაოდ ძვირი სიამოვნება ჯდება. და ეს პირველ რიგში ალბათ რა ვიცი, ყველაზე დიდი მინუსია დღეს უკვე მოტოციკლეთის ყიდვის რა. მე პირადად ეხლა და ალბათ რა ვიცი, მომავალში ესე მგონია რომ არც ერთი წამი არ ვფიქრობ რა ვიცი, მოტოციკლის გაყიდვაზე და რა ვიცი, ესეც რო გაგრძელდეს მეყოლება უბრალოდ სახლში და რა სადღაც ოდესღაც ხომ უგვარდება და ნუ მე გამოვიყვან, მაგრამ აი რო ავიღოთ რომ ერთი რაღაცა რა ვიცი ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ცხოვრობს თბილისში, მუშაობს ყოველდღიურად და ეს ტრანსპორტი ჭირდება როგორც ყოველდღიური გადაადგილების საშუალება, მე პირადად არანაირად არ ურჩევდი ესეთ ადამიანს, რომ დღესდღეობით იყიდოს მოტოციკლი. ამისთვის არსებობს რამდენიმე მიზეზი. პირველი ის, რომ თბილისში უკვე გადაადგილება ყოველდღიურად მოტოციკლით გახდა ძალიან რთული. საცობების პირობებში ვიძახი, ანუ ამ პერიოდში წესით უკვე ხალხი აღარ უნდა იყოს ქალაქში, მაგრამ მაინც ძალიან საცობებია და წარმომიდგენია სექტემბერში კიდე როგორ ქაოსში მოგვიწევს დაბრუნება. პლუს ამას ემატება უკვე შედარებით უფრო ძვირადღირებული სერვისები, ვიდრე სკუტერის და მოპედის შემთხვევაში გვაქვს. სკუტერის რა, მოპედის შემთხვევაში. იმიტომ რომ აი მაგალითისთვის რო ავიღოთ ზეთის შეცვლა, ეხა მე მიჯდება დაახლოებით $300 და დარწმუნებული ვარ რომ სკუტერზე ალბათ რა ვიცი, ნახევარით შეიძლება არ ჯდებოდეს რა. თუნდაც იმიტომ რომ ძრავის მოცულობა აქვს ძალიან პატარა და ზეთიც შესაბამისად ნაკლები დაჭირდება. ასევე საწვავის მოხმარება, საწვავს ეხა ჩემი მოტოციკლის მაგალითზე, იმიტომ ვიხილავ რომ ბევრ სხვა მოტოციკლებთან ესე შეხება არ მქონია, არ ვიცი და ამიტომ რაც დარწმუნებით და ზუსტად ვიცი, იქიდან გამომდინარე ვილაპარაკებ.
ჩემს მოტოციკლეთს ნორმალური სიარულის პირობებში სჭირდება დაახლოებით 6-7 ლიტრი საწვავი. და რამდენადაც ვიცი, ჩემს მეგობარს ყავს მოპედი და დაახლოებით 2-3 ლიტრი ალბათ და იგეც მაქსიმუმ რა. და ეს თვის ჭრილში შე რო ესე ყოველდღიურად გადაადგილდე, საკმაოდ დიდ სხვაობას გაძლევს. ამიტომ ვფიქრობ, რომ იმ ადამიანისთვის, ვისაც ესე ვთქვათ, ძალიან ჩაჭერილი არ აქვს იმაზე, რომ მოტოციკლი უნდა ყავდეს და უბრალოდ უნდა კარგი გადაადგილების საშუალება, ვფიქრობ, მოპედი დღესდღეობით არის იდეალური გამოსავალი და იმასაც გეტყვით, რომ ბევრ ადამიანს, ვისაც მოტოციკლი ყავს, მეორე ტრანსპორტად, აი ყოველდღიურად გადასაადგილებლად ყავს მოპედი. უბრალოდ, ამის ფინანსური შესაძლებლობა თუ გაქვს, ძალიან კარგი გამოსავალია. ასევე უნდა გაითვალისწინოთ ისიც, რომ მოტოციკლი თუ გეყოლებათ თბილისში, არ ვიცი, ალბათ აუცილებლად დაგჭირდებათ გარაჟი. მე პირადად ჩემს მოტოციკლებს ან ჩემს მაკასთან ვაყენებ ხოლმე, ან ისეთ ადგილას, სადაც რა ვიცი, ყველა ვარიანტი ან კამერა უყურებს, ან რაღაც მაინც, იმიტომ რომ ძალიან გახშირდა მოპარვის ფაქტებს თუ არ ავიღებთ, როგორც მინიმუმ ნაწილების მოხსნის ფაქტი, ანუ ვიღაცამ შეიძლება მოვიდეს სარკეები მოგიხსნას რა. ეს სისულელეები რა. და ხო, მაგ ადამიანებისას საერთოდ ვერ ვხვდები. მე რაღაც ვიდეო იყო პატარა, ვიღაც ბიჭს მოუხსნეს სარკეები და კურიერი მივიდა და მე დაუყენა რა, ანუ ვიღაცამ ესე უბრალოდ აჩუქა და ეგეთი ხალხიც ბევრია, მაგრამ ისეთი ხალხიც ბევრია, ვინც ასე შეიძლება გაჩერებული ტრანსპორტიდან მოგიხსნათ, რა ვიცი, რაღაც დეტალი, რომელიც შეიძლება მარტივად მოიხსნას. ხო, აი ეს არის მთავარი მიზეზი, ალბათ რის გამოც გირჩევდით მოპედის ყიდვას მოტოციკლთან შედარებით რა. მაგრამ ალბათ ისიც უნდა ითქვას, რომ ის კაიფი, რასაც მოტოციკლი გაძლევთ, ნებისმიერი გარეთ გასვლის დროს, ვერასდროს ვერ ექნება მოპედს რა. აი ეგ უნდა გაითვალისწინოთ, რომ მაგას დებთ სასწორზე. ასევე იმაზეც უნდა ვილაპარაკოთ, რომ რამდენიმე კვირის წინ თუ არ ვწდები დაანონსეს ისიც, რომ ექსპექტირება შემოდის მოტოციკლეტებზეც. ზუსტად როდის იქნება ეგ არ ვიცი, მაგრამ ალბათ აი სექტემბერში რაღაცეების შეცვლას და განახლებას და ამბებს აპირებენ, მაგას დაემთხვევა საიჭოდ ეგ ამბავი. ხო, და იმედი მაქვს, რომ აი ეს შეხვედრა რო იყო ეხა ავტომოტო ფედერაციებთან, ბლოგერებთან, ასე შემდეგ, ამ ადამიანების რაღაცა რჩევები და ეს ყველაფერი გამოიღებს შედეგს და რაღაც ცოტა ლოგიკური გახდება ეს ყველაფერი და არ ვივლით რაღაც არ ვიცი ისე როგორც დამნაშავეები და კრიმინალები ქუჩებში რა, თორე მართლა ძალიან რთულია რა. იმ დღეს ჩემი მეგობარი ამოვიდა დუშეთში და უხაროდა, რომ აი პატრულმა არ გამაჩერაო და არ არის ეს ნორმალური რა. ადამიანი, რომელიც დღის განმავლობაში გადაადგილდება წყნარად, მშვიდად, არა აგრესიულად არ ატარებს არაფერი. რატომ უნდა ეშინოდეს ამ ადამიანს გარეთ თავისი საკუთარი ტრანსპორტის გამოყვანის? პროსტა ვერ ხვდები რა. ანუ ვიღაცას თუ ფაქტზე შეასწარი, რომ აი აბღმულებს და ანუ ვიღაცამ დარეკა და ამბობს, რომ აი ამან ესე და ესე გააკეთა, მესმის. და ანუ ჩემი აზრით ეგრეც უნდა იყოს, რომ ღამის პირველ და 2 საათზე არ შეიძლება, რომ მოსახლეობაც არ არის აქ მარტო რა, ანუ შენ თვითონაც არ უნდა გქონდეს აი საერთოდ მაგის მოთხოვნილება, რომ ღამის 2 საათზე ეს დასახლებულ პუნქტში შეხვიდე და აბღმულო, აი არაფერში არ ჯდება ეგ რა, არაფერში. და იმედია, რომ აი დაალაგდება რა, ხალხიც არ ვიცი, ცოტა უფრო מחვილგონიერებას გამოიჩენს და მაინც პატრულის გვერდით არ აბღმულებს ამას და კიდე უფრო რაღაცა ცეცხლზე ნავცარ დაასხავს და იმათი მხრიდანაც რაღაცა არ ვიცი, ცოტა უფრო ნორმალური დამოკიდებულება იქნება ამ მოტოსამყაროს მიმართ, თორე ეს ადამიანები, ვინც დღეს მოტოციკლზე ზიან და გადაადგილდებიან, ეს ყველა რომ მანქანაზე გადაჯდეს, მართლა საშინელება მოხდება მერე უკვე, აი არ ვიცი, ალბათ გაიჭედება უბრალოდ მთელი ქალაქი, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრ ადამიანს ყავს მოტოციკლეტი თბილისში და აი თვალშიც კი აღარ გხვდება ეს ბოლო პერიოდი, იმიტომ რომ არავის არ უნდა ეხა ამდენი უაზრო ხარჯი და პლუს ამას მოტოციკლის საჯარიმოზე გადაყვანა. ხო, დღეისათვის მოკლედ ეს რაღაცა საუბარი ეს მინდოდა და ნელ-ნელა მე გზაში რაც გამახსენდება, იმას დაგელაპარაკებთ. ეხა ვარ მე ეს არის გრემისხევი. დიდი ხანია აქ მოსვლა მინდოდა. აი ამ ხედის გამო. აი ძალიან ლამაზი ადგილია და საკმაოდ კარგი გზაც მოდის. კარგი
ასფალტის საფარია, ბევრი მანქანა არ მოძრაობს და მოკლედ კარგი სასიარულოა რა. აი აქ, აი ამ ადგილას არის საპიკნიკე ადგილი საკმაოდ ისეთი საყვარელი რა. და შეგიძლიათ რომ შაბათ-კვირას გამოისეირნოთ და ის მთა აი ძალიან ლამაზია, ძალიან. ეხლა აქ მაგდენი დრო არ მოქვს, მაგრამ აი მზის ჩასვლა რო იქნება, ეს აქედან რომ მზე ჩავა, იმას წესით ძალიან ლამაზი ესეთი ფერები უნდა მიეცეს რა. მოკლედ ხო, ეს მინდოდა მეთქვა, ესე ეხლა რაც უეჭველი ვიცოდი რომ მინდოდა ამაზე საუბარი თქვენთან და დანარჩენი რაღაცა მოკლე მონოლოგებით, ჩაგერთვებით კიდევ მოტოსტარების დროს. რაც მინდოდა მეთქვა კიდე არის ის, რომ თქვენი აზრით დააფიქსიროთ, შეიძლება მივწდები და მთლად სწორად არ ვფიქრობ და გამიზიარეთ თქვენი აზრი და თქვენი გამოცდილება თუნდაც რა ვიცი პატრულ ინსპექტორებთან მიმართებაში თუ ვინმე გაგაჩერეს ან თუ თქვენ გეყენათ რაღაც ქარხნული მაყუჩები და წაგართვეს, იმიტომ რომ ეგეთი შემთხვევებიც იყო რამდენი. მოკლედ დავეულდები თქვენ ფიდბექს ამასთან დაკავშირებით, მეც მართლა მაინტერესებს და რაც უფრო მეტ აზრს მოვისმენთ ერთმანეთისას და რაც უფრო სწორი და რაღაც ადეკვატური არგუმენტები გვექნება, მე უკვე საუბარი სხვებთანაც უფრო გაგვიმარტივდება თუნდაც ამ საკანონმდებლო ორგანოებთან რა და უფრო დაალაგებულ და სწორ აზრებს მივიტანთ იქაც და ვფიქრობ, რომ ამაზე საუბარი დღეს საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანია რა, იმიტომ რომ მე ეს კიდე უფრო რაღაცა სხვაში გადაიზრდება და საბოლოოდ შეიძლება ისე მოხდეს, რომ მოტოციკლის ყიდვა მართლა აღარ ღირდეს რა და დავაყენოთ სახლში რაღაც ვიტრაჟებში. ხო, ნელ-ნელა მე ახლა გზის კადრებსაც შემოგთავაზებთ. და იმედია მოგეწონებათ. თუ აქ ვინმე ჩემი რეკომენდაციით ამოხვედით, ძალიან გთხოვთ რომ დამიწეროთ როგორ მოგეწონათ, იმიტომ რომ მე ძალიან მომწონს ეს ადგილი. წყალიც ისეთია რომ ახლა აქ ბანაობა არ ვიცი რამდენად ნორმალურია და გაცურვა გამოცურვა, მაგრამ წესით თევზაობა თუ გიყვართ, აქ თევზი იქნება. თითქმის დარწმუნებული ვარ მაგაში. ბოლო პერიოდში, აი ბოლო ალბათ 2 კვირის განმავლობაში რა იმდენი მოტოს ავარია ვნახე და იმდენი ზოგადად სატრანსპორტო შემთხვევა იყო, არ ვიცი რა ხდება. სიცხის ბრალია, მართლა ეს მაყუჩები რო დახსნა ხალხმა და ეს ხმა რო არ ესმით მაგის ბრალია ვითომ, მაგრამ არ მგონია, იმიტომ რომ აი 1-2 ისეთი შემთხვევა იყო, რომ ტიპმა აი ნაგლად გადმოუჭრა რა. ხო და ყველას გთხოვთ, რა ვიცი, შემთხვევნოს თუ ვინმე გაითვალისწინებთ, რომ თავებს გაუფრთხილდით, ნუ ეკვლევინებით აი ესეთ უაზრო ხალხს და ნუ რისკავთ საკუთარ სიცოცხლეს რა. ამაზე მნიშვნელოვანი არაფერი არ გვაქვს, აი საერთოდ არაფერი. და გაუფრთხილდით მაგ ერთ სიცოცხლეს, რაც გვაქვს და მოკლედ რა ვიცი, ისიამოვნეთ რა. უბრალოდ რაღაცა ესეთი უაზრო რისკები მე მგონია რომ უნდა დასრულდეს და ეს ავტოსაგზაო შემთხვევებიც აღარ უნდა იყოს ამდენი მით უმეტეს რა. ყველაფერი ისე განვითარდა, ყველაფერი ისე დაიხვეწა და ადამიანები ისევ ესე ერთმანეთს ეჯახებიან შუა გზაზე და ვიღაცამ რომ არ ვიცი, აი ორმაგ ღერძულას რო ტიპი გიკვეთავს ეხა და სულ 80-ით მიდიოდე, აი პროსტა ვერ გააჩერებ, შანსი არ არის. ამიტომ რა ვიცი, ჩვენ უნდა ვიაროთ ისე ძალიან ფრთხილად, რომ აი მაქსიმალურად შევამციროთ ჩვენი მხრიდან დაშვებული შეცდომები რა, თორე მანქანაში რა ვიცი ეხა იმას არაფერი მოუვა ისეთი და ღმერთმა ჯანმრთელადაც ამყოფოს, მაგრამ შენ გღუპავს რა. ამიტომ აი მხოლოდ იქამდე გაურისკეთ, სადამდეც იცით და დარწმუნებულები ხართ, რომ დაჭერასაც შეძლებთ მოტოციკლისას. მანევრსაც გააკეთებთ და ტორმუზის მანძილიც და დროც გექნებათ რა. ყველას რა ვიცი, გირჩევთ მაგას რა. ძალიან ცუდია, აი რამდენი ეგეთი პოსტიც მხვდება, იმდენი სულ გული მიკვდება ხოლმე და მე ერთი კვირა მერე მაგაზე ნერვიულობ, რომ აი როგორ არის ეხა ის ადამიანი და თუ დაიღუპა ხო საერთოდ და წარმომიდგენია და ვიცი არც მინდა განვიცადო რა რთულია ეგეთი ოჯახის წევრი რო გეღუპება ეგრე ან
მოკლედ რა, მაქსიმალურად ბიჭებო და გოგოებო, ფრთხილად რა. ეს ადრენალინი არსად არ დაიკარგება და შეგიძლიათ ცოტა რა ვიცი ტრეკი გვაქვს და ტრეკზე შეგიძლიათ და ყველაზე კარგი რჩევა ალბათ ეგ იქნება რომ თუ რაღაცა მაინც და მაინც აი ამ ბოლის გამოშვება გინდათ ტრეკზე ხალხო ტრეკზე თბილისში ფრთხილი სიარულით ამტვრევენ ხალხს და ცოტა ჩვენი მხრიდან რისკი რო ემატება მაგას ძალიან იზრდება იმისი ალბათობა რომ ჩვენი ერთი ასეთი ვითომ ერთი შეხედვით უნებური კი არა და უბნებელი გართობა გადაიქცეს ცხოვრების ტრამვად და რადაღარ რა აქ თუ წამოხვალთ ეს გაითვალისწინეთ ღამე თუ მოგიწიათ გამოსვლა რაღაც გზა არის ჩავარდნილი და ფრთხილად იარეთ ზინის მაჩვენებელი რო არ მაქვს სულ ამას უყურებ ხოლმე რომ აქ თუ ანთო სადღაც 50 კილომეტრი დამრჩა და რო ჩავასხა თორე დავრჩები მერე გზაში ღია მურა მოელანდა ხრეშდა რაღაცები არ ღია როგორც სოფლის გზებზეა ხოლმე ნორმალური კარგი გზაა რა ზოგადად როცა რაღაც ახალ ადგილას მიდიხარ მოტოციკლით ყველაზე დიდი დილემა არის რომ გზა არიცი და მანქანაში ბევრად უფრო მარტივია რომ ტელეფონს დადებ ან ხელში დაიჭერ ბოლო და რუკას მიყვები აქ უნდა გააჩერო ჩახედო მერე წახვიდე და კარგავ ტყუილად დროს ამიტომ თან ეხა მე საჭერო მიყენი ეს არის საკმაოდ სქელი და ბევრი ტელეფონის სამაგრი არ ყენდება თან ეს ამისი გაფუჭება არ მინდოდა რა გამოვიწერე Amazon-იდან ეგეთი სამაგრია ქვია Freak Mount და მაგრდება ბაკზე ანუ აუზზე ესე წებგერა და უკნიდან აქვს მაგნიტი რა თქმა უნდა ისეთია რომ საღებავს არ გააფუჭებს და მაგის პატარა რაღაც განხილვასავით დავდებ მე რამდენად კომფორტულია და რამდენად კარგი ჩემი სკამი არის ძალიან გრუბი ანუ აი უხეში რა შეიძლება იმის გამოც არის რომ 2002 წლიანი მოტოციკლები მყავს და ალბათ გაფუჭდა კიდევაც ეს შიგნით რაც დევს ყველაფერი სილიკონი კი არა რბილი ნაწილი რაც აქვს გუბკა ალბათ უფრო ხო და გამოვიწერე მოკლედ ეგეთი რაღაცა სპეციალური სილიკონის პადი ქვია რა ეს პადი რა შვება მოკლედ რომ ერთია რომ დროთა განმავლობაში არ ფუჭდება ანუ ერთ და იგივე რჩება რაც თავიდან იყო და ეს ჩემი სკამი რაც არის ამას ამოჭრიან ამ გუბკას რაც არის იმას ჩადებენ და გადაკერავენ მაგის ვიდეოსაც შემოგთავაზებთ ცალკე უბრალოდ ეს ხელოსანი ქვია ალბათ ან კერავი რა ვინც არის იმას არც ძალიან მგონი აგვისტოს შუა რიცხვებამდე და მაგას ველოდები რომ აი ეგ ნაწილი გადავიღო და მაგასაც გეტყვით რა რამდენად კმაყოფილი ვიქნები ჯერ თვითონ ამ სილიკონით და მე ამ გადაკერებითაც რა თუ კარგად გამოვიდა იმ ტიპის საკონტაქტოსაც აუცილებლად დაგიტოვებთ მე რაც ვნახე ნამუშევრები ძალიან კარგად ქონდა გაკეთებული მაგრამ მაინც ჩემსაზეც რო გამოვწდი ჩემ ტყავზეც რო გამოვწდი მე თქვენც გაგიზიარებთ მოკლედ კმაყოფილი თუ ვიყავი და თუ კმაყოფილო ვიყავი მაგასაც აუცილებლად გეტყვით რჩევის სახით გექნებათ რა სადღაც თუ არ ვწდები $30 ღირს ეს სილიკონი და $200 მითხრეს ამ სკამის გადაკერვა და ხო $200 არ არის ცუდი ფასი თუ კარგი ხარისხის ტყავს იყენებს და ნახოთ აბა ერთი რა როგორ გამოვა ბავშვების ესეთ რეაქციას ალბათ არაფერი არ ჯობია რა აი თავს რო გამომაყოლებენ მაგას რო სარკეში ვხედავ ეს მე პატარა ბავშვით მიხარია ძალიან კაია ცხენებთან და ცხოველებთან ცოტა ფრთხილად უნდა გავიარო თორე თუ დაფრთხვა მე მეყოლე კარგად